Siedź ma idź, oj, boską się, siedź ma idź, co dynie. Siedź ma idź, Ასიპურიო, სამას კაცა ყოფნე საჰოლა. ასიპური არ არ უნდა. კარგი და მე რეაქტი. ასიპური ქონდა ჩვენა და დაგვემეტი. რავიეთი, 11 ფეთი სამა. არა. მაგას კი არიონის სახში წაიღეთ. მე მიყურია, მაგ. ხო. ჰა? სახში გაუტანია ბიჭო. აი საწავი იყო. მადი ხნება ბიჭო, ვაჟა. ეს უნდა დაიხუროს ეს სახანარო ხალხი და ისე ფიცივი შენ. ბედია ბედია. სადაა ეს ბარი? ამ რინოებს გავიტანთ იქ. ო. აი იმას გამიარე დაყო. არ ვიცი. ბატონ, მომიტანა ეს ერთო. ხო. შევიტანო ისტორიკა. არ ვინდა. აი იქ შენ და ფიცივი შენ. აი. ხო.
გავიგები და საწმენდი. ნათია, გამოდი ახლა, მაგრამ დაალები გორჩი. და გახატავს. გასტორდე ვაი არაფერი. მაგრამ ხოლმე შეფუთი შეიძლება და თანამშრომლო. მოდი აგი დაგიმოდი. მოდი შემაგადანე, ხოლმე დაკავჭია
კიდე გამოგიტაკეთ თვალა ყოფნის მას. ეს რომი ქია დარჩებს. დიდი ოფლის მომწურაო კაცო, კარგი მონაგრის დამატოვებია. ღმერთმა ყველა გიცოცხლოს. ბევრი დედმამიშვილი წაგივიდა და შენ ბოლო იყავი და წახვედი შვილ დედმამიშვილს. მიდი. ყველას მშვიდობა დაუტოვე ჩემო მაზრო. შენს მონაგარ, შენს დედმამიშვილს, შენს საგვარეულოს. თელ ჭიორას დავლოცო. შენ აღარა გქონდა მაშინ Yeah, I don't know.
ცოტა უჭი თავი აუჭირმა. Ne yaşarla ise durur. Ha, diper. Durur. Thank you.
Ma da sinagra, non c'è problema, non c'è problema. Mi si sono scolè, se ne c'era, da, mi si è un
Ава, все хорошо у тебя. Все. Спасибо за... Спасибо вам. Hayır, gel lan.
მერე ფორუხარი შეფეზრაკა. მერე ჩომოყა. ესე ცო. ძიჭო გელა არ დაგინახავ გელა. Yeah.